ერთი რამე კიდე აღსანიშნავი, რომ ჩვენ ვართ აგრეთვე ძალიან დიდი დარტყმის ქვეშ. აი, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობ სახელმწიფო გადატრიალებაზე, იგივე ივანიშვილზე თავდასხმაზე, ვიღაცა იტყვის, ხო, კაი, ერთი რაღაცა, ბიჭო. აგერ ამერიკაში ერთ-ერთი ყველაზე რეალური პრეტენდენტი პრეზიდენტობის პოსტზე სასიკვდილოდ გაიმატეს. მართლა აი ღმერთმა გადაარჩინა ეს კაცი, რომ ცოტა თავი ჩაღუნა, თორე პირდაპირ მოხდებოდა თავის გაუხეთქავდა და ტვინს გამოასხმევინებდა იქიდან. იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ პირდაპირ ეთერში როგორ კლავდნენ ტრამპს. ქვეყანა, რომელიც უკვე მეექვსე პრეზიდენტს კლავს, მე მგონი და ყოველდღე რა ვიცი, ყოველ იმაში რაღაც საუკუნეში თავდასხმები ხდება. და ეს ყველაფერი რაც ხდება ჩვენს ქვეყანაშიც, ესეც გასაგებია საიდან მოდის რაღაც გარკვეული შეთქმულებები, რაღაცა გარკვეული ინსინუაციები თავდასხმებისაკენ. და ამისი დასტურია ისიც, რომ დაიწყო უკვე გამოკითხვები სუში იმ ადამიანებისა, რომლებიც უშუალოდ არიან გარკვეულწილად ეჭმიტანილები, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სისხლის სამართლის კოდექსში ამოღებულია ეჭმიტანილის თვითონ წნება, მაგრამ რეალურად ეჭვი არსებობს, რომ ის ადამიანები, რომლებიც უკრაინაში ბრძოლობდნენ და რომლებიც იმუქრებოდნენ ჩვენი ქვეყნის მიმართ, ჩართულები იქნებიან სწორედ ამ საარჩევნო ციებ-ცხელების დროს. მეგობრებო, რატომ მალავენ სუში დაბარებულები ბიძინა ივანიშვილის მკვლელობის მომზადების საქმესთან კავშირს? ორ კვირაზე მეტია მოწმის სტატუსით გამოკითხვაზე მისულები ვინაობას და უწყებაში მისვლის მიზეს არ ამხელენ. გიორგი კუშტანაშვილი, რომელიც სუში შესვლამდე ტერორიზმის საქმესთან შემხებლობას გამორიცხავდა, სამი საათის განმავლობაში გამომძიებლების შეკითხვებს პასუხობდა. ქრონიკის ინფორმაციით კითხვები მასსა და უკრაინაში მცხოვრებ ქართველ ყოფილ ძალოვანებთან ჰქონდათ. სუსიდან გამოსვლის შემდეგ ხმაურიანი საქმის მოწმე ჟურნალისტებს გაექცა. რა კითხვები ჰქონდათ გამომწმებს? ხო, გეუბნები. აი, მაინც ერთი კითხვა. კითხარი, კარგად ყოფნა მისრულე. გიორგი კუშტანაშვილი გამოკითხვაზე 13 საათზე დაიბარეს, თუმცა ის დღის პირველ ნახევარში, სავარაუდოდ მეგობარ ალი ხანგოშვილთან ერთად გამოცხადდა. ხანგოშვილიც ივანიშვილის მკვლელობის მომზადების საქმის მოწმეა. რა კავშირი აქვს ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების ყოფილ მაღალჩინოსნებთან და ტერორიზმის საქმესთან უცნობია? მედიის კითხვებს არც ხანგოშვილმა უპასუხა. რასთან დაკავშირებით ჰქონდათ შეკითხვები? ადვოკატს. რეზონანსულ საქმესთან კავშირის შესახებ არაფერი უთქვამს მოწმე ხანგოშვილის ადვოკატს. უფლებადამცველი გრიფირებულ საქმეზე აპელირებს. კითხვები უკავშირდებოდა უკრაინაში მცხოვრებ ყოფილ ქართველ მაღალჩინოსნებს. ვერგის პასუხებთ ვერა. ბიძინა ივანიშვილის მკვლელობის მომზადების ვერგი პასუხებთ. როგორც შანს გამოკითხულ მოწმეებს ერთმანეთთან ახლო კავშირები აქვთ, ამას ისიც ადასტურებს, რომ მოწმე კუშტანაშვილს და ხანგოშვილს სუსიდან გამოსვლის შემდეგ უკვე გამოკითხული რამაზ ქავთარაშვილი დახვდა. მას შემდეგ, რაც ხმაურიანი საქმის მოწმეთან ნაწილმა დუმილი დაარღვია და გაირკვა, რომ ტერორისტული აქტის სამიზნე ბიძინა ივანიშვილი იყო, დანაშაულის მოტივი კი ხელისუფლების ძალადობრივად ხელში ჩაგდება. მოწმისგან გავიგეთ, რომ საქმეში ზურაბ ადეიშვილის გვარიც ფიგურირებს. უსაფრთხოების სამსახურმა ინფორმაცია ოფიციალურად დაადასტურა. ითქვა ისიც, რომ ტერორიზმის ორგანიზატორები და დამფინანსებლები უკრაინაში გადაბარგებული ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსნები არიან. იქამდე კი პირველი გამოკითხულების სამიზნეს, მოტივს და სავარაუდო დანაშაულის მთავარ ეპიზოდს მალავდნენ. ტრაშია საქმე. ვიღაცა იტყვის, რომ ეს რაღაცა რეალობას არ შეესაბამება, ეს არის გამოგონილი, ეს შეიძლება არჩევნებისთვის ჭირდება ხელისუფლებას. ხალხო, კი, მაგრამ რა გამოგონილი? ეს ის ხალხი არის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ეხლა იმ პიროვნებებზე სიმართლე რომ გითხრათ, ჩვენ ვიდეო მასალა არა გვაქვს, ვინც დაიკითხა, იმიტომ რომ აქ უამრავი ადამიანი დაიკითხა და შეიძლება ყოველას მიმართ რაღაცა არ გატარდეს სამართლებრივად ის მეთოდი, რომ ბრალდებული სახით მიეცემ პასუხისგებაში, ვინც მიდის დაკითხვაზე, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველა პასუხისგებაში მიეცემა. მაგრამ ის ხალხი, აი მაინტერესებს ის ხალხი, ვინც საქართველოს აოხრებით ემუქრებოდა უკრაინიდან, ნუ თუ არ უნდა მიეცეს პასუხისგებაში, რომლებიც პირდაპირ ლაპარაკობდნენ, რომ ჩვენ უნდა მოვკლათ, გავანადგუროთ, დავაქციოთ ეს ქვეყანა, და ამის ვიდეო მასალები ხო არსებობს, არა? წარმოგიდგენთ ამ ყველაფერს. ჩაძაღდებით, მიწას მიებარებით, ან მიწის ზედა დარჩებით და დალგებით.
თქვენ ხორი შვილებო თქვენა საქართველოს მიწასთან გავასწორებთ თქვენთან ერთად გავასწორებთ მიწას კატოკივით გადაგივლით ყველას ტანკებით შემოვალ აფხაზეთის მხრიდან შემოვალ იმიტომ გითხარ გადაგივლით დრო მოვა გადაგივლით ძინათლი არ გვეღირსება საქართველოს ცუნამი გადაგივლით აღარადროს არ იქნება ძალიან მალე ცუნამი გადაგივლით გადაგბუგავ ყველას ჩემია სვისია აღარ გავარჩევ არანაირი დანდობა არ გექნება მუქარები უკრაინიდან ომში ჩართვის მოწოდებები რჩევები აფხაზეთსა და სამაჩაბლოში გასეირნებაზე არისტოვიჩის აღიარებაც ხელისუფლებაში ყოფნის შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილის საქართველოს მეორე ფრონტად რომ აქცევდა საზოგადოებამ ბევრჯერ მოისმინა ამ რეალობაში პრემიერი ხალხს ევროკომისრის მხრიდან მუქარის შემცვლელ გაფრთხილებასაც ახსენებს მან თქვა რომ პოლარიზაცია იქნებოდა ის ვინც ისროდა ტყვიას თქვენ მოგახსენებათ რომ პოლარიზაცია ტყვეებს არისვრის ტყვეებს ისვრიან კილერები ნუ გაფრთხილებაც არსებობდა ეს არისო რა თქმა უნდა პირადად ევროკომისრის გაფრთხილება ის გამოიყენეს როგორც ერთგვარი მესენჯერი იმისათვის რომ მოეწოდებინა შესაბამისი ინფორმაცია აქ არისო საუბარი კონკრეტულად რომელიმე პოლიტიკოსზე ეს ხო ზოგადი გაფრთხილება აქედან გამომდინარე ადრესატი შეიძლებოდა ყოფილიყო ნებისმიერი ეს ის პერიოდია, როდესაც საქართველოს ხელისუფლება გამჭვირვალობის შესახებ კანონს იღებს და ამავდროულად იღებს მუქარებსაც. დიდია ძალისხმევა არ გამჟღავნდეს უცხოური ფულის მიზნობრიობას საქართველოში. როგორ და ვისი ჩართულობით ხდება არასამთავრობოების გავლით პოლიტიკური პროცესების რადიკალიზების ირიბი დაფინანსება. უცხოური ძალა ჩვენ ნახეთ აი ეს მუქარის შემცველი განცხადებები. ნახეთ ასევე პრემიერის მიმართ ასევე მუქარის გზავნილი ერთ-ერთი ევროკომისარის ხრიდან და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იძლევა იმის საფუძველს რომ სამართლებრივი გარკვეული შეფასება მიეცეს ხალხი გადავლით აოხრებით ემუქრება ქვეყანას ბატონო ლექსო ხედავთ აგერ ეხო მასალა ეხა გვახსოვს ირაკლი ბათიაშვილი ერთი მისთვის მისცეს პასუხისგებაში ბიჭებო გამაგდითო და ეს რო სააკაშვილის დროს ვინმე ესეთი რამე ეთქვა რომ გადაგებუგავთ აგაოხრებთო დედაბუდიანად აიწეოდოთ ზედმაღლა რა